გაგანია ომის დროს ჯარისკაცებს ბარტყი იყუზით ესე ხელზე და პურის ნამცეცები აქვთ დაყრილი და ბარტყები კენკავენ ამ პურის ნამცეცებს. ეხლა როცა შენ დაბომბვის საშიშროების და შეტევაზე გადმოდის მტერი და აი ამ დროს შენ გაქვს იმის თავი, რომ ეს გადაიღო, ეს სხვა რამე არის კიდე. ეს იმაზე მეტია, ვიდრე იყო ომის მემატენი. ეს არის შენი შინაგანი კონსტიტუცია. აი ესეთი იყო დათო. აფხაზეთის ომის დროს გადაიღო აფხაზი დაჭრილი, რომელსაც თავზე ქართველი ჯარისკაცები ადგანენ და ვიღაცა მორბის, რომელიც ძალიან გამწარებული ეტყობა იმას ამ აფხაზმა ოჯახის წევრები დაუხოცა და მორბის პისტოლეტ ამოღებული მორბის, ნუ რა თქმა უნდა, მოსაკლავა და დათოს ხმა ისმის კარში, დათო არჩანს, დათო იღებს ამ დაჭრილს. არის როლო რა ჩემი ძმა, არის როლო. არის როლო, დაიგე? აი ეს კადრი არის რაღაცა ისტორიასო გადააყივლებს თავისთავად ისეთი ჰუმანიზმის კაცთმოყვარეობის და სიმართლის ამავე დროს. როცა ამბობე რომ იქ რაღაცები ესეთები, აი ესეთი და ისეთი ხდებოდა, 1000 ჭორმართალია ხოლმე ომის შემდეგ აგორებული. და სწორედ რეპორტიორის მოვალეობაა ის, რომ აი ეს ობიექტური სიმართლე დატოვოს თავის მემკვიდრეობად. მე მგონი სოფლიოში ყველაზე ბინძური ომი არის სამოქალაქო ომი. ეს არის ყველაზე ძიმე და ყველაზე ისეთი დაღის დამსმელი მრავალი 10 წლეულობით მთელი თაობებისთვის. დათო იქ წავიდა, მას უნდოდა რაც შეიძლება მეტ ადამიანს სწოდნოდა სიმართლე. ის სიმართლე, რომელიც ძალიან ხშირად იჩქმალება ხოლმე. პირნათლად შეასრულა ჩემმა ძმამ საკუთარი მოვალეობა, რომ შემდეგ იმ პერიოდის თანამედროვეებსაც და ალბათ აი თქვენ თაობასაც, მომავალ თაობასაც სწოდნოდა რა საშინელება არის სამოქალაქო ომი, სად არის სიმართლე და სად არის სიცრუე. ის იყო ფაქტიურად ომის მემატიანე.